მოგესალმებით, ყველაფერს გილოცავთ, ახალ წელს, შოობას, ნათლიღებას და ასე შემდეგ. არც თუ ისეთი ოპტიმისტური მოლოდინები მაქვს რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი მართლაც საერთაშორისო ეკონომიკური მდგომარეობა ლარისთვის ახარბიელო არ არის. მოგეხსენებათ, ჯერ კიდევ პრეზიდენტმა რეიგანმა ბრძანა, რომ ჩვენ გვაქვს ნავთობის იარაღიც, რომელიც უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავამარცხოთ მტერი და მართლაც ნავთობის იარაღი გადაიქცა ამერიკის გეოპოლიტიკის ერთ-ერთ ძირითად იარაღად. დღესდღეობით ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის გაძლიერება არის ხელოვნური, სპეციალურად ამისთვის სარეზერვო სისტემა შესაბამის ქმედებებს აწარმოებს და ეს მიმართულია იმისთვის, რომ ნავთობზე ფასი იყოს დაგდებული, მართლაც $30 ქვევით ჩავიდა ნავთობის ფასი და ეს ყველაფერი არის რუსეთის წინააღმდეგ ეკონომიკური სანქციების ყველაზე არსებითი შემადგენელი ნაწილი. ეხლა ის რომ მილერი ან ვიღაც სხვა ჩინოვნიკი ამერიკაში ვერ შევა ეს დიდად არ ადარდებს ბატონ პუტინს, მაგრამ ის რომ ნავთობზე ფასი ვარდება, კატასტროფულად ვარდება, ეს ბატონ პუტინს ძალიან ადარდებს, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ რეკორდს მიაღწია გაცვლითმა კურსმა 83 რუბლი გახდა $1-ზე. ეს რუსეთის ეკონომიკისთვის არის ძალიან ცუდი და შეიძლება მოუწიოს რუსეთს საერთოდ რუბლის დოლარში კონვერტირების გაუქმება და ანუ საზღვრის ჩაკეტვა, ესეთივე მანეთის გაკეთება, რომელიც ხის მანეთის როგორც სტალინის დროს იყო და ქვეყნის ჩაკეტვა. მაგრამ მაინც ვერ იარსებებს ის დასავლეთის გარეშე, თუნდაც არც ერთი კომპიუტერი მათი არ იმუშავებს თუ IP მისამართები წაუშალეს, რა. ეს არის პირველი მიზეზი. მეორე მიზეზი სუფთად საშინაო მიზეზია, ეს არის გაურკვევლობა იმისა თუ ვინ იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ასეთ სიტუაციაში ეროვნული ბანკის სამეთვალყურო საბჭო ფრთხილობს და არსებით ქმედით ზომებს არ მიმართავს იმისთვის, რომ ლარი გააძლიეროს. მესამე კი არის აბსოლუტურად ჩემთვის გაუგებარი, გამოუცნობი პასიურობა ჩვენი მთავრობისა ეროვნულ ბანკთან მიმართებაში და არ არსებობა იმ ფინანსური მექანიზმებისა, რომელიც ლარს გააძლიერებდა. არადა ეს მექანიზმები არის ძალიან მარტივი, ფინანსთა სამინისტრომ და ეროვნულმა ბანკმა ერთობლივად ძალიან სინერგიულად შეწყობილად უნდა გააკონტროლოს ყოველდღიურად ფარდობა მიმოქცევაში მყოფი უცხოური ვალუტის ბანკნოტებისა და ლარის ბანკნოტებისა და შეამციროს ლარის მიმოქცევაში ყოფი ლარის ბანკნოტები, რაც თავის დროზე 98 წლის რუსეთის დეფოლტის შემდეგ გააკეთა ირაკლი მანაგაძემ და მაშინ თუ გახსოვთ ირაკლი მანაგაძემ და მაშინ თუ გახსოვთ ლარის კურსი შეინარჩუნა. ქმედებები არის ხისტი მისაღები, მაგრამ ეს არის სავსებით შესაძლებელი. ჩვენი ეკონომიკა ესეთი სუსტი არ არის, როგორც 98 წელს და მერწმუნეთ ასეთ ქმედებებს ჩვენი ეკონომიკა ძალიან კარგად გააუძლებს, ხოლო მოსახლეობისთვის ეს იქნება შვება, განსაკუთრებით იმათთვის, ვისაც დოლარში აღებული აქვთ კრედიტები. აი თქვენ კითხვაზე პასუხი ასეთია. თუ გნებავთ, შეგვიძლია მათემატიკაში შევიდეთ სიღრმისეულად, მაგრამ არ მგონია რომ საჭირო იყოს, მე მგონი ძალიან ნათლად გაჩვენეთ რის გამო ხდება ლარის გაუფასურება. ეხლა ერთი რაღაცას მინდა ამას დავამატო, აბსოლუტურად არასწორი არის იმის ციტირება, რომ აგერ ნახეთ აზერბაიჯანული მანათი გაუფასურდა. აზერბაიჯანული მანათი პრეზიდენტმა ალიევმა, თქვენ იცით ალბათ, რომ აზერბაიჯანში რეალური თავისუფალი ეკონომიკური ურთიერთობები არ არსებობს და პრეზიდენტმა ალიევმა სპეციალურად გააფასურა მანათი იმისთვის, რომ რუსეთთან სავაჭრო ბალანსი დადებითი ჰქონდეს, რა. ძლიერი მანათი სუსტი რუბლი ძალიან აკნინებს ექსპორტს.
ძვირი ჯდება ექსპორტი. კერძოდ რა გაინტერესებს გაზპრომი იმდენად ფართე თემაა შეგვიძლია ზოგადად ვილაპარაკოთ შეგვიძლია ჩვენი მთავრობის ქმედებები შეიძლება გაზპრომის განცხადებები შევაფასოთ რა გნებავთ რა გაინტერესებთ კერძოდ ჩანაცვლება ბუნებრივი აირის თანხის ჩანაცვლება რამდენად მომგებიანი ეტყვით ეხლავე მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ უნდა ვთქვათ რომ გაზპრომი არის ძალიან სახიფათო კომპანია გაზპრომი არის პრეზიდენტ პუტინის ეკონომიკური იარაღი რომელსაც ის იყენებს იმისთვის რომ მიაღწიოს თავის პოლიტიკურ, ეკონომიკურ ან პოლიტეკონომიკურ მიზნებს. გახსოვთ, არ ვიცი, გახსოვთ თუ არ გახსოვთ 2006 წლის და 2009 წლის გაზის კრიზისი, როცა ევროპაში სიცივე იყო, გაზი არ მიეწოდებოდა, ყინავდა. ნუ ამას შეეწირა იულია ტიმოშენკოს თავისუფლება, შემდეგ ვიქტორ იანუკოვიჩის მოყვანა უკრაინის პრეზიდენტად, შემდეგ მთელი ის მოვლენები, რაც ამას მოყვა. ეს ყველაფერი გაზის პოლიტიკის ბრალი იყო. იმიტომ რომ უკრაინა არის ძირითადი სატრანზიტო ქვეყანა, რომლის მეშვეობითაც ევროპაში გაზპრომი აწვდის გაზს. ისიც საკმარისი იყო ჩათვალა პრეზიდენტმა პუტინმა რომ მთელი გაზის საცავები რომელიც საბჭოთა კავშირის დროს გაზპრომმა ააშენა ამ გაზის მათი სიმძლავრე 93 მილიარდი კუბური მეტრია უკრაინის ტერიტორიაზე რომ ჯერ კიდევ პრეზიდენტმა კუჩმამ ამ გაზის საცავების ნაციონალიზაცია განახორციელა და გამოაცხადა უკრაინის კუთვნილებად. ასე რომ გაზპრომი არის რუსეთის პოლიტიკის ერთ-ერთი ძირითადი გამტარებელი და როგორც კი ქვეყანა პრეზიდენტ პუტინის რაღაც ქმედებებს წინ აღუდგება, მაშინვე იწყება დასჯა. აი ამ ეკონომიკურ სიტუაციაში, რომელშიც ახლა გაზპრომი იმყოფება, რუსეთის კრიზისი, რუსეთში ეკონომიკური კრიზისის ფონზე და სანქციების ფონზე, არა და რუსეთში სულ უფრო და უფრო დაღმავალი გაზის მოპოვების ფონზე, არა 10 წლის წინ რუსეთი დაახლოებით 220 მილიარდ კუბური მეტრის ექსპორტს ახორციელებდა, ეხლა 190-ზე მეტს ვეღარ ახორციელებს, აღარ აქვს რესურსი. მეტიც რუსეთი ითვლებოდა ყველაზე უფრო მდიდარ ქვეყანას გაზის რესურსები თვალსაზრისით და ეხლა 2012 წლიდან მას ირანმა გაუსწრო. და აი ამის ფონზე გაზპრომი ძალიან ესეთ რაღაც ისტორიულ, ესე ვიტყოდი, ნაბიჯებს გადადგამს და ნუ ეს მონეტიზაცია გადასახადისა მიმართული არის ერთ რამეზე, რა. გაზპრომმა ძალიან კარგად იცის, რომ საქართველოში არის გაზის დეფიციტი და გონია, რომ აუცილებლად საქართველო გაზპრომიდან შეიძენს გაზს. ამ გაზს აი ეს 10% ეს იყო ის რაოდენობა, რომელიც ჩვენ გაზის ბალანს აკლდებოდა და ამ გაზს ჩვენ ვიღებდით უფასოდ. ეხლა მას უნდა ჩვენ გადავიხადოს გაზის ტრანზიტი, ну დაახლოებით, რა ვიცი, ყველაზე კარგ შემთხვევაში ის იქნება $3.5 100 კილომეტრზე, არა, ყოველ 1000 კუბურ მეტრზე. და შემდგომ კომერციული ფასით მოყიდოს გაზი და დაახლოებით ესე 30-40 მილიონი დოლარის მოგება დარჩება იმისაგან რისგანაც კაპიკი არაა გაზპრომს. აი ეს თანხა თურმე გაზპრომისთვის უკვე მნიშვნელოვანია. და გაზპრომი მიდის შანტაჟზე იზახის რომ თუ თქვენ ამ ხელშეკრულებას არ მოაწერთ ხელს, მე მივაწვდი სომხეთს გაზს ირანის გავლით. ჩვენებიც ესე მიამიტურად ამ შანტაჟს უჯერებენ და აწარმოებენ მოლაპარაკებას და ფიქრობენ ახლა ტარიფზეა ლაპარაკი, რამდენს გადაგვიხდის გაზპრომი ტრანზიტში. სინამდვილეში იმის ტექნოლოგიური შესაძლებლობა, რომ ირანის გავლით მიაწოდოს გაზი სომხეთს გაზპრომმა არ არსებობს.
რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, რუსეთი ორ ქვეყანასთან არის მაგისტრალური გასადენები დაკავშირებული. პირველი ცისფერი ეგრეთ წოდებული ნაკადით თურქეთთან და თურქეთს აწვდის 16 მილიარდ კუბურ მეტრს წელიწადში გაზს, მაგრამ აი ეხლა გართულებული თურქეთთან ურთიერთობის ფონზე მეტად არ არის სავარაუდო უფრო ზუსტად, რომ გაზპრომმა მეტი გაზი გადაზიდოს იმისთვის, რომ მიაწოდოს შიდა ქსელით თურქეთიდან ირანში. მეორე, თურქეთსა და ირანს შორის არ არის კარგი დამოკიდებულება, არ არსებობს მაგისტრალური გასადენი, არ არსებობს მხოლოდ შიდა ქსელები და ამ შიდა ქსელებით ამ რაოდენობის გაზის გადმოწოდება არის ძალიან ძნელი. მეორე გასადენი არის ძალიან ცუდი გასადენი, ძველი 50-იან წლებში, მე-20 საუკუნის 50-იან წლებში აშენებული, რომელიც თურქმენეთს იოლონანის გაზის ველს აკავშირებს ირანთან, არდაბილის ქალაქთან. მე ნანახი მაქვს ეს გასადენი. გასადენი არის ამორტიზირებული და ამ გასადენით მხოლოდ 2 მილიარდი კუბური მეტრის ტრანსპორტირება შეიძლება წელიწადში და ეს გასადენი დაწვირთულია ირანი თვითონ ყიდულობს გაზს თურქმენეთიდან. მესამე, ირანი არის ყველაზე მდიდარი გაზით ქვეყანა მსოფლიოში, 35.7 ტრილიონი კუბური მეტრი არის გაზის მარაგი, მაშინ რუსეთში 30 ტრილიონი კუბური მეტრი დარჩა მხოლოდ და ხოლო ექსპორტი გაზის არის უმნიშვნელო, სულ 4-5 მილიარდი კუბური მეტრია წელიწადში თან ისეთ ქვეყნებში როგორიც არის პაკისტანი, ინდოეთი, ანუ რომელიც იხდის ძალიან ცუდად და ძალიან ცოტა დაახლოებით 2 მილიარდი კუბური მეტრი შედედებული, გათხევადება არ შეუძლია, მხოლოდ შედედება შეუძლია გაზს, მიდის გაერთიანებულ არაბეთის გაერთიანებულ საამიროებში. კიდე სომხეთში მიდის. რისთვის დათანხმდება ირანი ესეთ ტრანზიტზე, როცა თავისი გაზი შეუძლია მიაწოდოს. პირიქით, ის დიდი სიამოვნებით ჩაანაცვლებს გაზპრომს და მთლიანად გახდება გაზით მომარაგებელი სომხეთისა. ამიტომ ეს შიშები ჩვენი მთავრობისა იმისა, რომ საქართველოს გვერდის ავლით მიაწვდიან სომხეთს გაზს, არის აშკარად გადამეტებული, გადაჭარბებული და ეს განცხადებაც არის პოლიტიზირებული და არა ტექნიკური. მე ჩვენი მთავრობის ადგილზე გაცილებით უფრო ხისტად ჩავატარებდი ამ მოლაპარაკებებს, იმის დაგათვალისწინებით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ბერკეტი ზემოქმედებისა, რა თქმა უნდა, ჩვენ მეზობლების წინააღმდეგ არ ბერკეტს არ გამოვიყენებთ, მაგრამ ამის შესახებ გაზპრომ არ იცის, ჩვენ გვაქვს ონკანი საგურამო სადგურში. ასე რომ ჩვენ ესე არ არის რომ ყველა დადებითი მხარე მხოლოდ გაზპრომის მხარეზეა, ჩვენს ძალიან ქმედითი იარაღი გვაქვს გაზპრომზე ზემოქმედებისა და ამას სჭირდება პროფესიონალიზმი პირველი და მეორე გამბედაობა. კიდევ რა გაინტერესებთ? არა შეიძლება უსასრულო ეხლა ბავშვს თუ არ მიხედავთ არა ზღვაში დაგეხჩობა რა შეიძლება უსასრულომდე წავიდეს შეიძლება ჰიპერინფლაცია მოხდეს თუ კი ქმედითი ზომები არ იქნება მიღებული ამას ქმედითი ზომების მიღება ჭირდება და როგორი ზომების მე თქვენ უკვე გითხარით რა ეხლა ეკონომიკური კრიზისი ერთი მხარეა ინფლაცია არის მეორე მხარე შეიძლება ეკონომიკური კრიზისისა ინფლაციის გარეშე პირიქით ვალუტის გამყარების გარეშე გამყარების ფონზე მოხდეს რაც ჩვენ 2008 წელს ვნახეთ რა ლარი მყარდებოდა კრიზისი ეკონომიკური იყო ეს ერთმანეთთან პირდაპირ არ არის დაკავშირებული ეს ორი ეკონომიკური პარამეტრი ეკონომიკური კრიზისი ნიშნავს იმას რომ არის ფულის ნაკლებობა ოღონდ ფულის გაცვლითი კურსი არაფერ შუაში ამ შემთხვევაში არ არის ეკონომიკური კრიზისის დაძლევას სჭირდება შესაბამისი სახელმწიფო პროგრამები
და ეს პროგრამები უნდა იყოს ძალიან ძლიერი. ეხლა ჩვენ თუ ისევ 3%-იანი, 4%-იანი, 5%-იანი მთლიანი შიგა პროდუქტის დაგვექნება, ჩვენ სიღარიბიდან ვერასოდეს ვერ გამოვალთ. არა? მახსენდება პრეზიდენტ ჯიმი კარტერის სიტყვები, როცა საბჭოთა კავშირი ნახა. მე მეგონა რომ საბჭოთა კავშირი ამერიკას 20 წლით ჩამორჩა, თურმე სამუდამოდ ჩამორჩაო. აი სამუდამოდ სიღარიბეში დავრჩები. ჩვენ გვჭირდება ორნიშნა მთლიანი შიგა პროდუქტის და როგორც გააკეთა თავის დროზე ბალცეროვიჩმა პოლონეთში, რა. ბალცეროვიჩი ვეღარასოდეს ვეღარ დაბრუნდება მთავრობაში. ვერასოდეს, იმიტომ რომ მას ვერ იტანენ. მაგრამ ძალიან ხისტი ზომები მიიღო, რომელიც ძალიან ბევრი მოკალაკის პირველ წლებში ჯიბეს შეეხო. მაგრამ სამაგიეროდ ეხლა პოლონეთი გახდა საშუალო ევროპული ქვეყანა და ძალიან სწრაფად განახორციელა ეკონომიკური ზრდა. ამისთვის საჭირო არის მარტივი რამ. ერთი რაღაცა გაკეთდა. ეს არის სახელმწიფო პროგრამები სოფლის მეურნეობაში. მაგრამ სოფლის მეურნეობაში უკუგება ძალიან მცირეა რა 2%-იან 3%-იან 4%-იან რაღაც მოგებაზე მუშაობს ხალხი არა ნუ პომიდორს მოიყვანს თქვა დაუჯდება 20 თეთრი 40 თეთრად გაყიდის არა თან ეს დამატებითი ხარჯები ტრანსპორტირების სულ 10 თეთრი რჩება მოგება ძალიან პატარა მოგება რჩება მით უმეტეს რომ მიწის ნაკვეთები პატარაა არა იმისთვის რომ ნორმალური სასოფლო სამეურნეო ფერმერული მეწარმეობა განვითარდეს სულ მცირე მიწის ნაკვეთი 40 ჰექტარი უნდა იყოს რაც საქართველოში წარმოუდგენელი ანუ ჩვენ მხოლოდ შიმშილით არ ვკვდებით სოფლის მეურნეობით ამიტომ საჭიროა იმ დარგების განვითარება და ხელშეწყობა იმ დარგების განვითარებისა რომელიც დაფუძნებულია ადგილობრივ რესურსებზე აი გაიხსენეთ 90-იანი წლების დასაწყისში მიდიოდნენ ჩვენები თურქეთში სავაჭროდ მიქონდათ უთოეები არ ვიცი რა რაღაც ელემენტარული ჩაიდნები ტექნიკა ეხლა ეს ყველაფერი ჩამოგვაქვს თურქეთიდან თურქმეთმა ეს ყველაფერი განავითარა თავისთან ჩვენ არ განმავითარეთ ჩვენ დავივიწყეთ პროდუქციის შემოტანა უცხოეთიდან და მისი გაყიდვა აი ეს იყო ჩვენი ბიზნესი. ეს არის დღესაც ჩვენი ბიზნესის ლომის წილი. 70% ჩვენი ეკონომიკის არის მომსახურება. რაც განუვითარებელ ქვეყანაში აბსოლუტურად მიუღებელია. ხოლო იმისთვის რომ ეს დარგები განვითარდეს, ძალიან მცირე რამე არის საჭირო. საჭიროა რომ მეწარმეს ჰქონდეს ცუდომა იაფ ფულზე. ესე იგი ჩვენ დაუცხოელი ინვესტორები ვართ სხვადასხვა ლიგაში. და ვართ სხვადასხვა ლიგაში არა იმიტომ რომ იმას ბევრი ფული აქვს არამედ მას აქვს ცდომა ია ფულზე თქვენ აგონიათ რომ ჩამოდის აქ კომპანია ინვესტორი რაღაცა ის თავის ფულს დებს ჯიბიდან არაფერი შეგეშალოს ის მიდის ბანკში იღებს იაფ კრედიტს თქვა 1%-იან 2%-იანს აბანდებს აქ და აქ 30%-იან მოგებას პოულობს აი ესეთივე პირობები უნდა შეუქმნათ ჩვენ მეწარმეს. ამისთვის კი საჭიროა ძალიან მცირე რამ. საჭირო არის კანონი ფასიანი ქაღალდების შესახებ, ნორმალური რომ რასაც ქვია პირველადი ემისია აქციებისა, ჩვენ ლონდონის ბირჟაზე კი არ განვახორციელოთ, არამედ საქართველოში. აი გამოაცხადეს, არა, TBC ბანკმა, ან რკინიგზამ, ან საქართველოს ბანკი ისეთი კარგია ლონდონის ბირჟაზე განახორციელა პირველადი აქციების ემისი. რატო განახორციელა? იმიტომ რომ ამას ჩვენი კანონმდებლობა არ გვაძლევს შესაძლებლობას ამისას. ჩვენთან აკრძალული არის ჰეჯინგი და აკრძალული არის ფიუჩერსული ვაჭრობა, წინასწარი ვაჭრობა. რაც არის ძირითადი ფინანსური ინსტრუმენტები ამ ბირჟების და მეორე ვინაიდან ჩვენი ბანკები ამას არ აკეთებენ, თანადაფინანსების ფონდს, საპარტნიორო ფონდმა უნდა გამოუყოს ამ პროგრამებს IAP ფული და IAP ფული უნდა ჩაიდოს მრეწველობაში და არა თქვათ თბილისი ტურის მშენებლობაში და თბილისის საიტის და ამის მშენებლობაში. კარგია ტურიზმი, მაგრამ ყველა ტურისტული ქვეყანა ცნობილი ტურისტული ქვეყანა არის გაკოტრებული. პორტუგალია, ესპანეთი, საბერძნეთი, მალაზია, ნახეთ რა. იცით რომელ ქვეყანაში ჩამოდის ყველაზე უფრო მეტი ტურისტი მსოფლიოში? როგორ გონიათ? ამერიკის შეერთებულ შტატებში. შეგიძლია ვთქვათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ტურისტული ქვეყანაა? არა.
ტურიზმი არის და საფრანგეთში. ტურიზმი არის ყველაზე კარგი და უფასო მექანიზმი შენი პროდუქციის მარკეტინგისა. აი ჩამოდიან ტურისტები საფრანგეთში, სვამენ ფრანგულ ღვინოს, მერე მიდიან თავის ამერიკულ შეერთებულ შტატებში და ყიდულობენ ფრანგულ ღვინოს. აი ეს არის ტურიზმი. და აი ესე უნდა იყოს ტურიზმი გამოყენებული და არა როგორც ფულის აკაჩი მანქანა. ფულის აკაჩი მანქანა უნდა იყოს ადგილობრივი მრეწველობა. 90% კარგი 80% პროდუქციისა, რომელსაც თქვენ მაღაზიაში ყიდულობთ, უნდა იყოს ქართული წარმოების. უთოც ქართული წარმოებისა უნდა იყოს ნაჭერი, სად არის ქართული მაუდი, სად არის ქართული აბრეშუმი. ასეთი ხეტყე გვაქვს, რატო ყიდულობთ იაფასიან მალაზიაში აწყობილ ავეჯს. აი ამას ვერ ვაკეთებთ ჩვენ. აი ამას ვერ ვაკეთებთ, არა? სირცხვილია. აი ეს ყველაფერი უნდა განვითარდეს საქართველოში და ამისთვის მთავრობას უნდა ქონდეს შესაბამისი პროგრამა. საქართველო ცხოვრობს ეკონომიკური განვითარების პროგრამის გარეშე. ჩვენ არა გვაქვს პროგრამა და მე და თქვენ არ ვიცით, ჩვენ გვაქვს ერთი და იგივე მიზნები თუ სხვადასხვა. ჩვენ წინ მივდივართ ერთი მიზნისკენ თუ სხვადასხვა მიზნისკენ. აი ეს არის. აი ამან უნდა გააერთიანოს საქართველო და არა პოლიტიკურმა პარტიამ. ჩვენ უნდა გქონდეს ერთიანი მისწრაფება და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ წყალი არ მომცეს, აი ჟმოტები არიან. რომ ჩვენ 10 წელიწადში, 5 წელიწადში, არ ვიცი, 20 წელიწადში ამ რაღაც გარკვეულ ხელშესახებ შედეგს მივაღწევთ, რომელიც გაწერილი იქნება ციფრებში. ვთქვათ, თქვენ თუ გაქვთ ახლა, არ ვიცი, 300 ლარი ხელფასი, იგივე თანამდებობაზე 10 წელიწადში გექნება 3000 ლარი და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი უნდა იყოს გაწერილი პროგრამაში. ცადა ბატონმა ნოდარ ხადურმა ასეთი პროგრამის შედგენა, მაგრამ ეს ყველაფერი მიჩხმალდა. მე ვნახე ეს პროგრამა, რომ ყოფილიყავი აღფრთოვანებული, ნამდვილად არ ვიტყვი, მაგრამ ცდელობა იყო და ეს ყველაფერი დაივიწყეს. ჩვენ არ ვიცით საით მივდივართ. ჩვენ ცხოვრობთ დღევანდელი დღით და არა ჩვენი და ვზრუნავთ იმისთვის, რომ დღეს არ მოგვდეთ შიმშილი და არა იმისთვის, რომ ჩვენმა შვილებმა კარგად იცხოვრონ.